31 დეკემბერს დედაქალაქში თავისუფლების მოედანზე საახალწლო კონცერტი არ გაიმართება. გადაწყვეტილება თბილისის მერიამ მიიღო. გიგი უგულავას განცხადებით თბილისის ბიუჯეტში პრიორიტეტი სოციალური პროექტები არის, გამოც ფართომასშტაბიან კონცერტზე თანხა არ დაიხარჯება. როგორ აფასებენ ამ ფაქტს ის ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში საახალწლო ღონისძიებებში მონაწილეობდნენ და რა გასართობი ექნებათ თბილისელებს, რომლებიც ახალ წელს ქუჩაში ხვდებოდნენ. ნახეთ რეპორტაჟი საღამოს 9 საათზე. ექვსი წელი ვიყავი ძალიან აქტიური, ყოველ ახალ წელს ბევრი კონცერტი ქონდა, ბევრი შემოთავაზება მქონდა. წელს არ ტარდება მერიის კონცერტი და მე შესაბამისად რაღაც კორპორატიული შემოთავაზებებზე უარი თქვით, პოლიტიკურად არ უკავშირებ ამას არანაირად, ვთვლი რომ არის პერიოდი, როდესაც აქტიურია რაღაც პერიოდი და რაღაც პერიოდი არა. იმ ადამიანებს, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა, რომ ახალი წლის ღამის განწყობა შეიქმნან და თუნდაც რესტორანში სადმე ესეთ ხალხნაირად გლას წავიდნენ, ძალიან კარგი საშუალება იყო იმისი, რომ ქალაქის განწყობაზეც და ამ ხალხისთვის ტარდებოდა ეს კონცერტი.